მეცხრამეტე საუკუნემდე ვენახის მოვლა შეიძლება ითქვას გაცილებით ადვილი იყო ვიდრე თქვა დღეს არის. მას შემდეგ რაც ამერიკის კონტინენტი აღმოაჩინეთ ევროპელებმა და დაიწყო მიმოსვლა თქო იგივე გემებმა მცენარების გადატანა გადმოტანა სამწუხაროდ ამერიკის კონტინენტიდან გადმოვიდა პირველი ის დაავადებები რომელიც ძალიან საზიანო იყო ვაზისთვის. პირველი ეს იყო ნაცარი 50-იანი 60-იანი წლებიდან მე-19 საუკუნის უკვე ნაცარი შემოვიდა და პირველ რიგში დასავლეთ ევროპის ვენახებს მოედო იგივე საფრანგეთი განსაკუთრებით აზარალა ანუ მალევე მოიგონეს ერთ-ერთი წამლობა რაც იყო გოგირდის შეფრქვევა. შემდეგ შემოყვა შემდეგი დაავადება ჭრაქი, ეწოდებული ჭრაქი, რომელმაც ასევე ძალიან აზარალა და მოიგონეს მის საწინააღმდეგო წამლობა შაბიამნის ხსნარი, მოქსენტის ლურჯი სითხე, რომელიც ხშირად ჩანს ხოლმე ვაზზე მისხვერებული. ანუ დაიწყო უკვე საჭიროება, რომ ვენახი უნდა ეწამლათ, უნდა შეესხათ სხვადასხვა ნიუტრიენტები, რომლებიც იმ ობისოკოებს, იმ დაავადებებს, რომელიც ამერიკიდან შემოვიდა, მოსპობდა. ამას დაემატა კიდევ შემოვიდა იგივე ისევ ამერიკის კონტინენტიდან ტკიპა, რომელიც ფესვებს ჭამს, ვაზის ფესვებს ანადგურებს, რომელსაც ფილოქსერა ქვია. ეს უკვე სერიოზული დარტყმა იყო. გაჩნდა საშიშროება, რომ საერთოდ გადაშენდებოდა ყველა ის ევროპული ვაზი, რომელიც ახან ვახსენეთ, რომელიცგანაც სადდება ღვინო. Ну, მოიგონეს სხვადასხვა მეთოდები, შეაჯვარეს ამერიკული სახეობები ევროპულ სახეობებთან, თუმცა ამან შედეგი არ მოხვდა, იმიტომ რომ ხარისხი ვაზის თავი ღირსება, ვაზის ჯიში იკარგებოდა. Ну, შემდეგ საბედნიეროდ გამოიგონეს მეორე მეთოდი, როდესაც დამყნობა ქვია, ანუ აიღეს ფილოქსერა, ანუ ამ ტკიპის გამძლე ამერიკული სახეობები, ან სხვადასხვა ჰიბრიდები, რომელზეც დაამყნეს ევროპული, ну, კონკრეტად კაციფელი ვაზის ჯიში. Ну, ფესვი ეს არის სხვა სახეობისგან მიღებული რაღაც ვაზი, ხოლო ზემოთაც იზრდება, ეს არის ჩვენი იგივე ცნობილი კაციფელი თუ საფედო. ამან გადაარჩინა სწორედ ის რომ ფესვი უკვე უძლებს აფილოქსერა შეტევას და ზემოთ კი იზრდება ის ჩვენი ჯიშები, რომლებიც ასეთი ძვირფასი არის ჩვენთვის და არის მხოლოდ ჩვენთვის.